საღამო მშვიდობის, თქვენ უსმენთ მუსიკალურ რადიო სტერეო FM-ს. დღეს მოგიყვებით გერმანელ ცნობილ კომპოზიტორზე იოჰან სებასტიან ბახზე. იოჰან სებასტიან ბახი 1685-1750 ყველა დროის ერთ-ერთი უდიდესი გერმანელი კომპოზიტორი და ორგანისტი. დაიბადა ქალაქ აიზენახში. 10 წლისა დაობლდა. მისი აღზრდა ითავა უფროსმა ძმამ იოჰან კრისტოფმა. ბახი ცხოვრობდა გერმანიის სხვადასხვა ქალაქში: ორდორფში, ვაიმარში, კეტენში. ბოლო 24 წელი კი ლაიფციგში გაატარა. იგი ავტორია 1000-ზე მეტი კომპოზიციის, მათ შორისაა ნაწარმოებები სხვადასხვა საკრავებისთვის, 48 პრელუდია და ფუგათი. ბახის საყვარელი საკრავი ორგანი იყო. დაკრძალულია ლაიფციგში, წმინდა თომას ეკლესიაში, სადაც წლების მანძილზე ორგანისტად მუშაობდა.